Modesalme bit chemo megobrebom, taros arxis tumrebo, taros arxis gamomtserebo. Tven vimqopebit taros arxse da tkentvis gaishleba es patara orakuli Lenormanis. Erti kviris prognoze. Erti kviris prognozi, rogori ikneba momovali 7 dghe, erti kvira tkentan mimartebashi. Განვიხილავთ ცალკეულ თემებს: პირადი ურთიერთობა, კარიერა, ბიზნესი, ჯანმრთელობა და თქვენი ჩანაფიქრი, რასაც გეგმავთ თქვენ აი ამ კვირაში. ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, შეიძლება თქვენზე ვისაუბრო. ამიტომ არ გამოტოვოთ ეს პროგნოზი, შეიძლება წარმოგიდგინოთ მერე ბოლოს, შეიძლება კი არა, ბოლოს შევადგენ პროგრამას და მოგაწოდებთ ამ ინფორმაციას. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი წევრი ტაროს არხზე და არა სტუმრის სტატუსით. Კარგით, დავიწყოთ. Ერთ მთლიანობაში, როგორ ხედავს აი ამ მომავალ ერთ კვირას? Მისი ხასიათი, მისი ენერგეტიკა, მისი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ, დიახაც, მისი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ, როგორი ენერგეტიკით იქნება სავსე დამოხტული აი ეს ერთი კვირა, რამდენად პოზიტიური იქნება, რამდენად ნეგატიური იქნება, რა უნდა გაითვალისინო წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. Ნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული მომდევნო კვირას. ექვსიანის თასები ჩანს. Კი ბატონო. Kalbatonebistvis aris taros gashla, diah, kalbatonebistvis. Ak ikneba shekhvedra am kvirashi, moglet. Ak amovida eseti situatsia. Emotsiebi, gdznobebi da finansebi. Upro metat emotsiebi, naklebat finansebi. Ano, risi tkma minda, es kvira mnishnelovani ikneba upro romantiuli urtiertobebis mkhriv da naklebat upro finansurat. Ვნახოთ აბა კიდევ წალქვეშა დინებები მაინტერესებს. Წალქვეშა დინებები, რაც უნდა გაითვალისინოთ. Რაღაცა გახდება თქვენთვის ნათელი, რაღაცა გახდება თქვენთვის ცხადი, რაც აქამდე არ იცოდით. Საინტერესოა, კარგი ამბავია სხვადასხვაშორის. Თქვენ გასაღებს იჭერთ ხელში. Შეიძლება ვიღაცა უძრავ ქონებას ყიდულობს, ვიღაცა სამსახურს იცვლის. Უკეთეს სამსახურზე გადადის, შეიძლება ვიღაცა დააწინაურონ და ხელფასი მოუმატონ, ესეც შეიძლება. Მოკლედ გასაღები, რომელიც ახალ სიტუაციას აღებს თქვენს ცხოვრებაში, აი ამ მომავალ კვირას. Მომავალ კვირას იქნება თქვენი შეხვედრაც კონკრეტულ პიროვნებასთან. Მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ლენორმანის ორაკულის გაშლა ქალბატონებისთვის. Თქვენი შეხვედრა ჩანს თქვენს მეორე ნახევართან, თქვენს შეყვარებულთან და აბა ვნახოთ, შევეკითხოთ პირად ურთიერთობას როგორ ხედავს. Პირად ურთიერთობას როგორ ხედავს? Ათიანის კვერთხები ჩანს და ძლიერი სქესის წარმომადგენელი მამაკაცი. Ნახეთ, აი თქვენთან მიმართებაში თქვენკენ იყურება მისი ყურადღება, მისი სურვილი არის თქვენკენ მომართული. Რას ელოდება, აბა ვნახოთ ეს პიროვნება თქვენგან. Რას ელოდება? Ეს ადამიანი არის სიყვარულით სავსე. Ნახეთ, ტუზის გული ჩანს აქ და ვნახოთ აბა საით აქეთკენ იყურება, აქეთ მარჯვნივ. Აბა ვნახეთ, ვნახოთ აბა საით იყურება. Კი ბატონო, აქ ამოდის, ესე იგი მისი სურვილი ჩანს, რომ იყოს ურთიერთობაში თქვენთან. აი კიდევ ამოვიდა. Შემთხვევით ხომ არ არის დაპაუზებული ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ მისი სურვილია ამ ურთიერთობაში ყოფნა. Ამ ურთიერთობის ხელახლა განვითარება და ხელახლა განახლება მისი სურვილია. Და სხვადასხვაშორის დგამს ნაბიჯებს და ამოდის კიდევაც ათიანის მონეტები. Ნახეთ, დაფარული ინფორმაცია, რაც თქვენთვის ჯერ არ არის ცნობილი. Კარგი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, კარგი ინფორმაცია, ნათელი ინფორმაცია, პოზიტიური ინფორმაცია, რაც ეხება დაოჯახებას და არა მარტო დაოჯახებას, ათიანის მონეტები, ეს არის ძალიან დიდი წარმატება. Კარიერულად, ფინანსურად, პირად ურთიერთობაში, ჯანმრთელობის მხრივ, ყოველ მხრივ, მაგრამ ვინაიდან ჩვენ ახლა აქ ვსაუბრობთ პირად ურთიერთობაზე, ეს პირად ურთიერთობას
ეხება. Ანუ ადამიანი მამაკაცის ნაბიჯები ჩანს თქვენს ცხოვრებაში. Ნახეთ, გულები, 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 სულ აწითლებულია. Სულ აწითლებულია ეს პირადი საკითხების სფერო. Კიდე გაჩვენოთ, აი ნახეთ. Აი, შეხედეთ. Ნახეთ. Ai, batonu, băi, șetriel, da. Nahet, ai, suciteli, cartebia, iradi urtiertobis, sagitri, momoval guirași. Momoval guirași, ragață, argi, argi, ambebi, datriel, de bat, când spirat, sagitrepsi. Gibatonu, ești zalien, argi, modi tehla șefredot, carieras, business, finanțeps. Momoval guirași, ramodist, quentis. Visați unda, sam sa horus calmot, sla, visați unda. Sua ქვეყანაში გამგზავრება სამუშაოდ, ვისაც სურს მაგალითად ხელფასის მომატება, დაწინაურება და ასე შემდეგ, ვინც გადის მაგალითად გასაუბრებაზე, კვირის პირველ დღეს, მაგალითად ორ შაბათს, ხო? Აბა ვნახოთ და საერთოდ კვირის ნებისმიერ დღეს შევხედოთ, როგორ ხედავს ამ კვირას, ამ შვიდ დღეს. Am momoval șvit dres, როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. Კარიერული თვალსაზრისით. Გადასარევეთ, ნახეთ. Რაღაცა იხსნება, გზები იხსნება თქვენს ცხოვრებაში. Შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, დაწინაურება, ხელფასის მომატება, კარიერული ზრდა, წარმატება, სხვა ქვეყანაში გამგზავრება, საბუთის გაკეთება, რომელიც დაკავშირებულია გამგზავრებასთან, ვიზის გაკეთება, ნუ რა ვიცი, აი ნებისმიერი რაღაცა, რაც გსურთ რომ აი გადაწყდეს, გაკეთდეს, მოლოდინის რეჟიმში ხართ და აი ამ კვირას, ამ შვიდ დღეში ეს ყველაფერი მოხდება. Თქვენ ოქროს გასაღებს იჭერთ ხელში და ეს გასაღები იქნება, აი რო იყოს შეაღებთ კარებს, სასურველ კარებს შეაღებთ, სადაც გნებავთ. Დაწინაურება, კიდევ ვიმეორებ, დაწინაურება, სამსახურის შეცვლა, სხვა ქვეყანაში გამგზავრება სამუშაოდ, რაც უკავშირდება კარიერულ ზრდას. Გავიგეთ, ხო? Მოდით კიდევ შევეკითხოთ თქვენი კმაყოფილება კარიერასთან დაკავშირებით. Ნახოთ. Მომავალ კვირას. Მომავალ კვირას. Ცუდი რაც იყო, ყველაფერი გადავა წარსულში, თქვენი სივრცე სუფთავდება. Აბსოლუტურად ყველანაირი ვერაგისაგან, ყველანაირი ცრუ ადამიანისაგან, ყველა გაიშიფრება თქვენს თვალწინ, ყველა აბსოლუტურად ყველას აეხდება ფარდა, ვინც აქამდე თქვენ გიღალატათ, ვინც დაგიგოთ მახე და თქვენს გვერდით დგას პიროვნება. Ან შეიძლება ეს იყოს სახელმწიფო სტრუქტურა, შეიძლება ეს იყოს კომპანია, საიდანაც თქვენკენ მოდის კარგი შემოსავალი. Ამას შეხედეთ. Აი. Კარგი შემოსავალი. Შეიძლება პიროვნება იყოს, რომელიც გვერდით გიდგათ და გეხმარებათ ფინანსურად. Კარგით, გადავიდეთ ახლა ჯანმრთელობაზე, ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა. Ვისაც აინტერესებს ჯანმრთელობის თემა, გადავიდეთ. Momoval kviras. Momoval kviras kia rada. Ai kvira rom modis ekhla. Shvidi dghe. Shvidi dghis prognozi. Uakhlovesi shvidi dghis prognozi. Nakhot. Uakhlovesi shvidi dghis prognozi. Jamrteloba. Jamrtelobasan dakavshirebit. Ak chans tskhrianis kvertkhebi. Ak eseti situatsia. Ragatsase ikavebt tas. Მაგრამ სულ ტყუილად, ნუ გეშინიათ, თამამად იმოქმედეთ. Ეს არის თქვენი სივრცე, დაიმახსოვრეთ. Კი ბატონო, შეგიძლიათ სიფრთხილე გამოიჩინოთ, იმიტომ რომ სიფრთხილე ნებისმიერ სიტუაციაში მაინც კარგია, სანამ ნაბიჯს გადადგავთ, ჯერ უნდა წინ გაიხედოთ, სად დგავთ ნაბიჯს. Კი ბატონო, იყავით ფრთხილად, არ არის ცუდი სიფრთხილე. Მაგრამ იცოდეთ, რომ ეს არის თქვენი სიტუაცია და შეგიძლიათ, რომ თანამად იმოქმედოთ. Აი, აქაც ჩანს 10-იანის თასები. 10-იანის თასები ჩემო კარგო.
თქვენი ემოციები, თქვენი ნერვიულობა სულ ტყუილია, სულ ტყუილად ნერვიულობ, ყველაფერი კარგად იქნება და ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. Აქ ჩანს ერთგული მეგობარი თქვენი, ან სიტუაცია, რომელიც ძალიან კარგად დადგება თქვენთან მიმართებაში და დიდი სიხარული ჩანს, დიდი კმაყოფილება ჩანს თქვენი. Ეს რაც შეეხება ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. Emoțiile, argindă tandei nerviulopa, imtoro, isedat scargat ikneba, uahloves șviti treși, uahloves kvirași, ai ugetait scheba. Es kvira, da, ai am uahloves șviti treși, ikneba, pelaperi, talian, kargat, araperi, arar sa nerviulo. Rače, rebehle, mama valkvira, skveni čana pikri. Vnahut, rasa skven gegmaut, rogor hedas, mama valkviti treși, skveni čana pikri. Აქ ჩანს რვიანის თასები, თქვენი დარდი მიაქვს წარსულს. თქვენი დარდი მიაქვს წარსულს და მოდის დიდი ბედნიერება, გინდათ გაჩვენოთ. Აი ნახეთ, წარსული საერთოდ ტაროში არის მთვარე. მთვარე გადადის და წაიღებს თქვენს დარდს. Რაც შეეხება მეორე არგანი, ეს არის 10-იანის მონეტები. Ეს არის დიდი ბედნიერება, დიდი წარმატება, რომელიც მოდის თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით. Ai am uahloves șuit treși, uahloves kvirași. Rasas kven gegmalt, rasas kven apirept. Imok medet tamamat. Ola perimainz ise ikneba rogost kven gindat. Imok medet. Gert kven tuis ucnobiez informația rogor ikneba, ra ikneba magram. Titon ai es masti, ho? Ai atianis monet ebi. Mianis nebs imas rom. Tkveni gamadreba, ra. Ai tkveni, tkven gaitant, tkven sas, ai ase utkvat. Atianis monetebi. Ეს არის დიდი კმაყოფილება თქვენთვის. Ну, შეგიძლიათ ეს ორი არგანი ამ ორ არგანს გადაუღოთ ფოტო, არ უფრო აი ამას. Ამას. Ამას გადაუღოთ ფოტო, შეინახოთ, როგორც აი ამ 7 დღის ძირითადი პროგრამა, წარმატების კარტი. წარმატებისთვის. Atianis monetebi. Და შემიძლია კიდევ გასაღები სად არის? Ocrus gaza gebiți cargi i kneboda. Tkventuis. Ara e sarari. Ai eseți cargia. Echlave. Eseți. Eseți. Nu cred. Iseți cargi aramosula. Rome. Amelama zebina informația. Oela peric argat. Aiețco, ala peri, da, n-am duat azeț ikneba. Ai nahet. Nahet, nahet, rogori gardebi am uitat, kentui șehedet. Șehedet. Tahmareba, sahemci po structuri dantu, samsahuri dantu, Irad urtiertobași gamartleba, ჯანმრთელობაში გამართლება, ყველანაირად გამართლება. Momoval, șvit dreși, momoval kvirași. Și gizlia de ascări not ce inahot ეს ოთხი არგანი, როგორც პროგრამა. Ai se, imușa ustaie. Cânta mi martebași. Gargit, didi madloba, romi uret, cam uhate tkeni madlireba, video scuemot, da, like, da, scapet, titul tkeni like, umnișnulovanesia, pirurikșit tkentuis. Daroștuiș, chemtuiș, recurtă motivația de daros arhiz, armate pe ganvitare bistuiș. Răcii încheba personalul de daros artist gărlis surultatuiș, ce găsenet chemt telefonis numers, hotit schrat schra, hotit schvidi schvidi, sami otri sami. Vime ore hotit schrat schra, hotit schvidi schvidi, sami otri sami. Dami reget dami mesajet, daut cuatro sati dat chemtuiș cavșalot daro. Chem savese git chemzet chemive chartul obit. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. თქვენ თვითონ იქნებით უშუალოდ შემგითხველი დაროსთან. დასვავთ შეკითხვას, მიიღებთ პასუხებს. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. Აი ეს კვირა თქვენთვის, ყველასთვის და ჩემთვისაც. Მომავალ შეხვედრამდე.